აი მოვიდა კვირა საღამო მეგობრებო, 19:45 და საქართველოს ეროვნული ლატარის YouTube არხი მზად არის რომ ჩვენი სიგნალი თქვენსკენ გამოუშვას და ჩვენ კიდე გაცნობოთ რომ ლოტო 5.35 ოქროს ბურთის 2772 ტირაჟი გახსნურად გამოგვიცხადებია. რა არის ამ დროისთვის ჯეკპოტის თანხა, რომელიც თქვენთვის არის განკუთვნილი 262 000 ლარზე მეტი არის და 51 000 ლარს ასცდა მეორე კატეგორია. მშვენიერი ამბავია ლოტო 5.35 ოქროს ბურთისთვის. აბა მთავარია ბურთები, რომლებიც თქვენ შემოხაზეთ და რა განწყობაზეა დღეს ლოტოტრონი და იქ მყოფი ბურთები. ყველას წარმატება და კარგი სინქრონი გვინდა დღეს. 3 2 1 დავიწყოთ. დავიწყოთ და ვნახოთ აბა როგორი სინთეზური ამბავი მოხდება და რამდენი თქვენთაგანი გაიხარებს დღევანდელ საღამოს, ისევ როგორც ყველა საღამოს 19:45 წუთზე ბევრ თქვენთაგანს ვახარებთ ხოლმე ჩვენი ყოველდღიური გათამაშებით და დავიწყოთ ხუთი ბურთი აუცილებელი და რა ვიცი აბა ოქროს ბურთო კი გვიხარია რომ ჩამოგორდები, მაგრამ რაღაცა აღარ ვიცით საიდან მოგიდგეთ რომ დაგდო პატივი ხოლმე. 22-მა დაგდო პატივი სამაგიერო და ჩამოგორდა პირველი ბურთი, საკმაოდ ცხელი ბურთი გახლავთ 22-იც, 2772 ტირაჟი გავხსენით 22-ით. ასევე საკმაოდ თბილ კატეგორიას იკავებს რვიანი, რომელიც დღესაც ჩამოგვიგორდა და რვიანმა დაიკავა მეორე ადგილი 22 და 8. აბა თქვენთან როგორ არის მანდ ამ ბილეთებში? იქვე კიდევ ერთი ოციანი ჩამოგორდა, ასევე ცხელი ბურთია მეგობრებო სტატისტიკურად და ოციანიც არის დღევანდელ საბოლოო კომბინაციაში უკვე სამი ბურთი ვიცით. კვლავ ოციანებში ვრჩებით და 26 მეოთხე ბურთი მეგობრებო, 26, ა? როგორ მიდის საქმეები მანდ? დღეს ოქროს ბურთის გარეშე ვართ, დღესაც ზარმაცობს ოქროს ბურთი და ბოლო ბურთი არის სამიანი, 2772 ტირაჟი. აი ასე გამოიყურება დღევანდელი კომბინაცია. ჩვენ დაგვრჩენია ის, რომ გადავიმეოროთ და შემდეგ საბოლოო შედეგები. დიახ, წავიდა. 22, 8, 20, 26 და 3. დიახ, ყოველთვის ამ დროს ლოტო.ჟ უნდა ვახსენოთ, ორშაბათია, ხუთშაბათია, კვირა, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ამ დროს გველოდება ეს საიტი რომ გამოვაცხადებთ. კი ბატონო, გაცხადებთ ლოტო.ჟ, სულ კარგად იყავი, ჯანმრთელად იყავი და რაც მთავარია, გართობის განწყობაზე იყავი შენთვის და შენი სტუმრებისთვის, რომლებიც შემოვლენ ახლაც და გაერთობიან და ასევე შეიძენენ ონლაინ ბილეთებს, როგორც ჩვენი ლოტოსი, ასევე 642-ის და მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ლოტოს და 642-ის ბილეთების შეძენა შეგიძლიათ ასევე გაბრენდილ ჯიხურებსა და დიდ მოლებში განთავსებულ სერვის ცენტრებში. 670 გამარჯვებული, მეხუთე მეოთხე კატეგორია თავისთავად და ორმა თქვენთაგანმა მესამე კატეგორიაში იმარჯვა და მოგება ბილეთზე 142 ლარი შეადგინა დღევანდელ საღამოს. ასეთი ამბავი იყო დღეს. ხვალ ორშაბათია, ახალი სამუშაო კვირა, მაგრამ ჩვენთან შაბათი და კვირაც კი ორშაბათია, ყველას მოგება.